კახაც მე უთხარი, რომ ჟოსკად ელაპარაკეთ მაშინ რა. და კარგად ელაპარაკა ძალიან რა. მაგას რაც უფრო წაუწვევი კაკო. არა, მე ვერ ხედავ პატრონის საფარში, ხო? არა, რო წაუწვევ მაგის დაშევეცი, რაზე წაუწვევ? როდოს უთხარი არგუმენტები რა ხათი არის. ნუ კაი შენ აღარ შეგაფეხებ და მე ვეცდები მაინც მეთქი რა. просто ერთი მაინტერესებს და ერთი რამე ხო არ უთხარი მაგას, ხო მე ფეხბურთში არ ჩავაგდები და გარედან ესე ვერ ვიზამ. აი ერთი და აი უნდა სალაპარაკოა ქრისტე და ერთი გაამწვავოს მე მაგის დედნა მოთხა. მე ალბათ თუ ვახარ ჩtildeლი ვარ ჩვენ თუ ვინმე თუ მე ყოველ შემთხვევაში რა. გინდა შენ და გინდა მე რა მნიშვნელობა აქვს მაგას და ვაფშე მაგი ვინ ჩემი ყლეა რა. 12 ასათიანი არ გაუზდია მაგას. ბერო გაზარდა. იგავ შავათა. აბა რა. რასაც მიგებია. შარტავა იძახის, რომ ეგ არის სისხლის აღრევის შედეგი. ხო იცი? საგინესო იყო. სარგოთ იმაგო. რაღაც. პირდაპირ ისე რა. ზოოპარკში შენ გინახავს სუთეთრი ისინი მოიბადებიან, ვერთხელი ბალონი. ეს კრავასმეციტელი მენგენის გამო. სულ ალბინოსები იბადებიან უკვე ზოოპარკში ცხოვრებაში. ხო, და-ძმა შორისები რა. იატი ეს აწოლებს ადგილობას. მაკედონიას. ეს სიდონია. სიდონია. პასასაცილო საიდან სადგავს ხო ებისო ხო რა გამიდა. გაზეთ როკოძეუშკი იყო. და ეს ხო გადაცმული ეს ტიპი ეს გოგო ხო რომ მილიონერის შეხვდა რაღაცა დამახვილის მეორე. No, არაო ესე მამა და ხო no მილიონერი no არა ქართველი ვერ იცვლის სუფთა აი რუსულად нет ხო ვერ იცვლის რა. ეს სუფთა უფიქარი ქართველი ჭორიკანების ამბავია. მე სიდონია. ვაუ და ვახ და შევეცი იგი დამეხიოს ყლეზე. ეს რეგაცია. ავიდანვე ვიცოდი რა, რომ ეგეთი ტიპი. რა შეხო ეს ისა. თუ ვიცინო. ეს პოლიტიკას რო დაიგიდა ყველაფერი დედას იცნობს რა. ოღონდ როგორ უნდა ჩახტეს.